ქვეყანაში სეზონური ვირუსების გავრცელების აქტიური ფაზა, როგორია ექიმების რეკომენდაცია. პროკურატურამ TBC ბანკში მომხდარი ყაჩაღური თავდასხმის ფაქტზე დაკავებულს ბრალდება წარუდგინა. كده ერთხელ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 17-ზე. ქვეყანაში რესპირატორული ვირუსების შემთხვევები იზრდება, მომატებულია მიმართვიანობა კლინიკებში. ექიმების ინფორმაციით ძირითადად A ტიპის ვირუსები ცირკულირებს. რა სიმპტომები ახასიათებს ვირუს და რას აცხადებენ ექიმები? მარიამ ლორთქიფაინძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ديخ سامتري سيزون زرود سات خوي قناشي غريبي سويروسي عريس كارو سلا بولي غاسا كترا بولي سيب تخيلة دا قولاد غبا مارتب كود سوام دا اسا كيس باوشو بسم شاب لبس دا اسا وي مادا ميان لبس روم لبس غاني كود نبيان ريسك جو بحبس ما اچاري ساريان ارسولا بي اسا وي سامت اس غادا تلا بولي ادا ميان بدا كرونيكولي دا وادا ببس ام كون بيرا بميو خدا ودي مي سارم خوي قناشي تا زارا ريس ساگان غاشو اپيدميولوجي ورم دغمار اوبا ماينس غازر ديلي عريس ميمارتوانو با كلينيكا بشتا ساواد مقبوبس خشيراد სხვადასხვა სიმპტომებით მიმართავენ პატარები და ამ შემთხვევაში ექიმების მთავარი რეკომენდაცია არის ის რომ თუ კი 5 წლამდე ასაკის ბავშვს აღენიშნება მაღალი ტემპერატურა უმჯობესია მან თავიდანვე სიმპტომების გამოვლენისთანავე მიმართოს ექიმს და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მისი ჰოსპიტალიზაცია განუშევლად იმისა თუ ვის როგორი იმუნიტეტი აქვს ექიმების მთავარი რეკომენდაცია არის ვაქცინაცია გრიპის საწინააღმდეგო აცრა რომელიც მათივე განმარტებით მნიშვნელოვნად აზღვევს დაი H1 უმრავლესობა და H3 შედარებით ნაკლები სიხშირე. აქ განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ ეგრესტებული რისკის ჯგუფები. ეს არის 5 წლამდე ასაკის ბავშვები, სადაც გაცილებით უფრო მეტია ფილტვების ანთების განვითარების ალბათობა და ესეთ შემთხვევებში, რა თქმა უნდა, პაციენტები სამათობოში უნდა მოთავსდნენ. რისკის ჯგუფებს მიეკუთვნებათ ასევე ორსულები, 65-ის გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები. ეს არის სწორედ ძირითადი სამიზნე ვაქცინაციის მიმდინარეობისას მაღალი ტემპერატურის დროს როგორც სახლის პირობებში ისე კლინიკაში სასურველია დიდი რაოდენობით სითხეების და ელექტროლიტების მიცემა. სითხეების მართვის დროს უნდა გავითვალისწინოთ მითუმეტეს ბინის პირობებში რომ არ შეიძლება ორი სხვადასხვა პრეპარატის ერთდროულად ან პატარა ინტერვალით მიცემა. დღეში 4-ჯერ უნდა მომცეთ, მეტი არ შეიძლება. ზოგადად გრიპის ვირუსისთვის უნდა მომზადებულიყავით შემოდგომი და ხელმისაწვდომია ეხლაც რამდენადაც ვიცი ვაქცინა, ამიტომ ვისაც არ გაუკეთებია გვიან არ არის ნამდვილად. მცირე ასაკის ბავშვები მაინც საჭიროებენ ჰოსპიტალიზაცია და ჯობია მიმართონ კლინიკებს ან პედიატრს ამბულატორიულად. როდესაც ცხელება გაგრძელდება სადღაც 6-7 დღეზე მეტი, უკვე სასურველია რომ იკვლევები ჩატარდეს, იმიტომ რომ არ იყოს ვირუსის შემდგომ გართულება. თუ ტემპერატურა ხანგრძლივდება 5 დღეზე მეტხანს ან გამოხატულია ცნობიერების დაბინდვა, ძლიერი სისუსტე ან სუნთქვის გაძნელება, ეს არის ნიშნები რომ შეიძლება გქონდეს გართულებულ შემთხვევასთან საქმე და ასე დროს აუცილებელია რომ ნებისმიერი ასაკის და იმუნური სტატუსის ადამიანმა დროულად მიმართოს სამედიცინო დაწესებულება. თუ ვაქცინაცია არ გვაქვს ჩატარებული, პრევენციას რაც შეეხება და ვაქცინაცია ჩატარებულ ადამიანებს პრევენცია პრინციპში იგივეა, ანუ უნდა მოხდეს თქვა ჰიგიენური ნორმების დაცვა, პლუს ამას დახურული სივრცეების ხშირი განიავება და თუ არის ასე თქვა გვაქვს სიმპტომები, მაგალითად ხველა ან ტემპერატურა, თავი შევიკავოთ სხვა ადამიანებთან კონტაქტისგან. ვირუსები აქტიურ ფაზაში არის და ეს ფაზა სავარაუდოდ გაგრძელდება თებერვლის ბოლომდე. ქვეყანაში გავრცელებულ ვირუსებს დაახლოებით იდენტური სიმპტომები აქვს. ეს არის მაღალი ტემპერატურა, რომელიც მერყეობს 38-დან 40 გრადუსამდე, ასევე ყელის, თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი და ძლიერი ხველა. ექიმების მთავარი რეკომენდაცია, როგორც უკვე გითხარით, ეს არის გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინის ჩატარება, რომელიც როგორც ვირუსის შეხვედრისგან დაგაზღვევთ, ასევე ვირუსის შემდგომი გართულებებისგანაც დააზღვევს პაციენტებს.
მადლობა მარიამ ლორთქიფანიძეს. საქართველოს გზების გარკვეულ მონაკვეთებზე შეზღუდვები მოქმედებს. აკრძალულია მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა ტყიბული ამბროლაურის საჩხერე რაჭის და კობი გუდაურის მიმართულებით. ამ გზის ამ მონაკვეთებზე მანქანები ზვავდამცავი გვირაბების გავლით გაუჩერებლად გავლის რეჟიმში მოძრაობენ. მოძრაობა საპატრულო პოლიცია აკონტროლებს. დღეიდან ამინდი გაუარესდება, 7 იანვრიდან კი გამოიდარებს. მოსალოდნელ ამინდის პროგნოზზე გარემოს ეროვნულ სააგენტოში საუბრობენ. სინოპტიკოსების პროგნოზით ნალექი თოვლის სახით მოსალოდნელია მთიან და მაღალმთიან რეგიონებში. დღეისთვის, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს ნაწილში იწვიმებს, მთებში და მაღალმთებში მოთოვს, ზოგად ძლიერადაც და შესაძლებელია იყოს ქარბუქიც. ამ ძლიერმა ნალექებმა შესაძლებელია, რომ გამოიწვიოს ზვავსაში შროებებიც. და რაც შეეხება ჰაერის ტემპერატურას, დასავლეთში დაბლობში 7-12 გრადუსი იქნება, აღმოსავლეთის ბარში 6-11 და თბილისში ძველოდებით მცირე წვიმას ნისლს. ქარი და არამდგრადი ამინდები ღამით და დილის პირველ ნახევარში კვლავ შენარჩუნდება. 7 იანვრიდან მთელ საქართველოში ველოდებით ამინდის პირობების გაუმჯობესებას. შეწყდება ნალექები და შესაბამისად ტემპერატურაც რამოდენიმე გრადუსით გაიზრდება. მსხვერპლი მოყვა ავტოსაგზაო შემთხვევას. დასავლეთის მიმართულებით მოძრავ გორია გარახაშურის მიკროავტობუს ტრაილერი შეეჯახა. მიკროავტობუსის მძღოლი გარდაიცვალა. 4 მგზავრი დაშავდა, თუმცა მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია, სახანძრო სამაშველო და სასწრაფო დახმარების ჯგუფები. სამგზავრო მიკროავტობუსის მძღოლმა ჩამოსვა მგზავრი. შემდგომ იწყებდა მოძრაობას გვერდულიდან და უკნიდან მომავალი სატვირთო შეეჯახა სამგზავრო მიკროავტობუსს და წინ ინერციით მიკროავტობუსი შეეჯახა სარეზერვო ზოლში გაჩერებულ სატვირთოს. შემთხვევის შედეგად სამწუხაროდ გარდაიცვალა ერთი ადამიანი და დაშავდა 4 პირი. პროკურატურამ TBC ბანკში მომხდარი ყაჩაღური თავდასხმის ფაქტზე დაკავებულს ბრალდება წარუდგინა. დაკავებულს ბრალდება სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლის პირველი ნაწილი წარედგინა, რაც გულისხმობს ყაჩაღობას ჩადენილ სიცოცხლისთვის საშიში ძალადობის გამოყენების მუქარით. ბრალდება სასჯელის სახით და ზომად 5-7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამ წუთებში საახალწლო კონცერტი იმართება ქედაში. მოეწყო საშობაო ბაზრობები, გასართობის სივრცეები, საახალწლო დეკორაციებით მოირთო ნაძვის ხის მიმდებარე ტერიტორია. დარეჯან ჩხიკვაძე გვიერთდება ქედიდან პირდაპირ ეთერში და უფრო მეც ის მოგვეყვება. საახალწლო ღონისძიებების მასპინძელი დღეს არის ქედა. როგორც ხედავთ, გალა კონცერტი ამ წუთებში მიმდინარეობს და კონცერტში მონაწილეობენ ცნობილი მომღერლები. ისინი ასრულებენ ყველასთვის საყვარელ სიმღერებს. მიუხედავად იმისა, რომ არის ძლიერი წვიმა, ძალიან ბევრი ადამიანია მოსული აქ და მათი განწყობა არის საახალწლო და სადღესასწაულო. ისინი ჩართული არიან ყველა იმ აქტივობასა და ღონისძიებაში, რომელსაც მათ ორგანიზატორები სთავაზობენ. კონცერტის დაწყებამდე იყო საბავშვო გასართობი პროგრამა. თოვლის ბაბუა აქ მოსულ პატარებს საჩუქრებით დაურიგა და გეტყვით იმასაც, რომ აქვე მოწყობილია საშობაო ბაზრობა, სადაც ადგილობრივ მეწარმეებს აქვს წარმოდგენილი მათი პროდუქცია. მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობები მიმდინარეობდა. მოეწყო საშობაო ბაზრობა, თოვლის ბაბუამ დაურიგა ჩვენს პატარებს სხვადასხვა საჩუქრებები. სცენაზე იყვნენ როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ასევე მოწვეული ბენდები. მე კიდევ ერთხელ გინოსავთ ყველას ახალ 2025 წელს. ამინდი არ გვიწყობს ხელს, მაგრამ ამის მიუხედავად ხალხი ბევრია გამოსული, რაც კიდევ ერთხელ ამბობს იმას, რომ ქედის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა ძალიან უყვარს ახალი წელი და დღევანდელ დღეს ეტად აღვნიშნავ. აგერ კონცერტიც უკვე დაიწყო,
არვიშლებით ბოლომდე მივდივართ, უნდა გავერთოთ. ყველას გილოცავთ შობახაძეს, გისურვებთ წარმატებას, სულიერებას და ჯანმრთელობას და რაც შეეხება კონცერტს, ძალიან კარგი იყო სახალისო და ახაც კარგია, ძალიან კარგად ვერთობთ. ქედაში არის ძალიან კარგი კონცერტი და ამინდის და მივხედავთ ახალგაზრდები მაინც ძალიან კარგად ვერთობთ და მხიარულობთ და მადლობა ქედის მერიას ამისთვის და ყველას გილოცავთ ახალგაზრდებს. ღონისება ქედაში დასრულდება გალა კონცერტით. აქვე მოწყობილია საშობაო ბაზრობა და არაერთი გასართობის სივრცე, ასევე ფოტოსტენდები. სახალხო ღონისძიებები საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში იმართება ეტაპობრივად და ამ ღონისძიებების ორგანიზატორი არის მთავრობის ადმინისტრაცია. მადლობა დარეჯან ჩხიკვაძე. სრის მთავარ საახალწლო ღონისძიებას მასპინძლობს ლენტეხიც, იმართება ორკესტრისა და კოსტიუმირებული გმირების მსვლელობა, საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი ნაწარმის და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა. მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით დღეს ლენტეხში გამართება საახალწლო კონცერტი. ამდილიდან მიმდინარეობს ძალიან დიდი სამზადისი. ორი საათიდან დაიწყება აქტივობები, გვეყოლება თოვლის ბაბუა, საბავშვო გასართობი პროგრამები გვექნება, 5 საათზე იქნება გალა კონცერტი და დამთავრდება ეს ყველაფერი ფეიერვერკით. წმინდა ნაზარის ფონდის ორგანიზებით განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვების და მათი დაძმებისთვის გასართობი ღონისძიება გამართა პროგრამაში 30-მა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა. წმინდა ნაზარ ლეჟევას ფონდი უკვე 4 წელია სოციალურად დაუცველი მარტოხელა მოხუცების და განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვების ცხოვრების პირობების გაუმჯობესებას ცდილობს. წმინდა ნაზარ ლეჟევას სახელობის ფონდი ტრადიციულად წელსაც განსაკუთრებული საჭიროების მქონე პატარებისთვის საახალწლო ღონისძიება გამართა. გვიხარია ჩვენი მეგობრების მხარდაჭერით შევძელით მათთვის ჯადოსნური გარემოს შექმნა და გვიხარია რომ მათ სახელზე ბედიერებას და სიხარულს ხედავთ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღის ორგანიზატორებს ამ ლამაზი დღისათვის. იმდენი ბედნიერი და ლამაზი გაბრწყინებული სახეებია, ეხლა რომ ნახოთ ამ ბავშვების სახეებზე მიხვდებით რამდენად მნიშვნელოვანი არის ასეთი ღონისძიებები ჩვენი შვილებისათვის. და ბოლოს 4 წლის ნუცას საზოგადოების დახმარება ესაჭიროება ბავშვს რამდენიმე დღის წინ დაუდგინდა უიშვიათესი დაავადება ღვიძლის სანახლე სადინარების ანთება, რაც და უყონებლივ ქირურგიულ ჩარევას საჭიროებს. ოპერაცია მხოლოდ ორ ქვეყანაში, ამერიკასა და გერმანიაში კეთდება. დახმარების მსურველებს თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა ეთერში დაბრუნდება ზუსტად 20 საათზე. მოგემშვიდობებით, ნახვამდის.